გამარჯობა. რა ან ვინ არის თქვენთვის ლიდერი? ნუ ეს არის ამ თემის რაღაც ყველაზე მთავარი კითხვა და ძალიან ხშირად ამ კითხვაზე პასუხი არის ან ადამიანი ვისი აზრით ყველას აინტერესებს, ადამიანი ვინც ბრძანებებს აძლევს სხვებს და ძალიან ხშირად ჩვენი ლიდერობის აღქმა არის შეცვლილი ფილმებისგან. და პასუხი რომელიც ხშირად ერთ-ერთი პასუხი შეიძლება ისიც იყოს, რომ რაღაცა მთავარ სარდალი, რომელიც ათასობით ადამიანს წინ უძღვის. ლიდერობა რეალურ ცხოვრებაში და ლიდერობა სკოლაში არის სულ სხვა ამბავი. მინდა წარმოიდგინოთ, რომ სკოლაში ხართ, კლასში ხართ და რაღაც თქვენმა კლასელებმა რაღაც დააშავეთ. ნუ არაფერი ტრაგიკული, უბრალოდ საკმარისი იმისთვის, რომ დირექტორამდე მისულიყო ამბავი და ის გაბრაზებულიყო. და ხოდა ზიხართ ახლა კლასში და ეს კაცი ძალიან გაბრაზებული გეჩხუბობათ და თქვენ კიდე რაღაც ზიხართ და ცდილობთ რომ თვალი აარიდოთ და მაინტერესებს რა გრძნობა გექნებოდათ ამ მომენტში. სავარაუდოდ მოგერიდებოდათ, შეიძლება ცოტა შეგეშინდებოდათ, უხერხულად იქნებოდით, მაგრამ რეალური სინდისის კენჯინის მომენტი არავის არ შეაწუხებდა. ზუსტად ესეთ სიტუაციაში ვიყავი მე ჩემ კლასელებთან ერთად და როცა უკვე ამ კაცმა საუბარი დაასრულა და ოთახიდან გავიდა, მახსოვს რომ იმდენად არასერიოზულად აღიქვა ხალხმა ეს სიტუაცია, რომ ზოგს გაეცინა კიდევაც. რაღაც გავიდა ერთი-ორი გაკვეთილი, ამაზე აღარავინ აღარ ფიქრობდა. და უკვე ქართულის გაკვეთილი მქონდა და ეს ქალი რო შემოვიდა, ერთი-ორი წუთით ადრე გაიგორებოდა და დალაპარაკება უნდა ამ თემაზე. და რო შემოვიდა ძალიან წყნარად და მშვიდად დაგველაპარაკა, რომ მე მესმისო, რომ ეს არის ძალიან ჩვეულებრივი რაღაც ახალგაზრდული სიცანცარე, მაგრამ ის რაც ამ სიცანცარეს მოყვა და ამის ძალიან რეალური ეფექტი სხვა ხალხის ცხოვრებაზე ბევრად უფრო სერიოზული საქმე იყო. და თუ ის გასაგებია, რომ ახალგაზრდა ბავშვი რაღაცას დააშავა, მისი ეფექტი სხვა ხალხის ცხოვრებაზე ძალიან სერიოზული საქმეა. თითქოს წელი გაკვეთილი ლაპარაკობდა და კლასიდან რომ გავიდა, ნუ უკვე აღარავის აღარ გაუცინია. და მახსოვს რომ ერთი-ორი წუთი აბსოლუტურ სიჩუმეში ვიჯექით. ნუ რაღაც ისეთი სიჩუმე რაღაცას რომ გაიაზრებ და რომ ფიქრობ. ეს იყო ჩემი პირველი გაკვეთილი ლიდერობაზე. და ნუ ძალიან აშკარაც, იმიტომ რომ ძალიან დიდი პატივი ვეცი ამ ქალს იმისთვის, რომ თვითონაც ძალიან გაბრაზებული იყო, სანამ კლასში შემოვიდა, ერთი-ორი წუთით ადრე გაიგო, მაგრამ იმის მაგივრად რომ ეცადა, რომ ჩვენ თავი უნიშნულოდ გვეგრძნო ან შეეშინებინა, ან რამე მუქარით წამოსულიყო. თავი ერთ-ორ წუთში მოთოკა და იპოვა გზა, რომ ამ ბავშვებს ისე დალაპარაკებოდა, რომ თავისი სათქმელი გაეგო. მაშინ გავიაზრე, რომ ეს ლიდერობა არის დაფუძნებული ყველაზე მნიშვნელოვანი ურთიერთპატივისცემაზე და ემპათიაზე. ესეთი მეორე მომენტი იყო ჩემ სხვა სკოლაში. ერთ-ერთ დღეს, როცა ღია გაკვეთილისთვის ვემზადებოდით, მახსოვს, რომ ერთ-ერთმა მასწავლებელმა ძალიან პირდაპირ უთხრა ამ ბავშვს, რომ შენ გაკვეთილს არ დაესწრები, იმიტომ რომ მგონია, რომ შემარცხვენო. და ამ სიტყვებმა ძალიან გამაბრაზა, რაღაც ძალიან გავბრაზდი. დედას მივყავდი იმ დღეს სახლში და 20 წუთი განრისხებული ვლაპარაკობდი იმაზე, თუ როგორი დაუშვებელია თქვენ. ერთადერთი კითხვა დამისვა, რომ კარგი მეგიო, მაგრამ შენ რა ქენიო? და ამ კითხვამ ახლა გამაჩუმა. და რეალურად არც არაფერი არ გამიკეთებია. ნუ კი გაუბრაზდი რაღაც ვილაპარაკე დედა ჩემთან, მაგრამ არაფერი არ არის ეს, ხო? ამიტომ მეორე დღეს სკოლაში რომ მოვედი, ბავშვებთან წამოვიწყე საუბარი და გავიაზრე, რომ რეალურად იმ კლასიდან რომ გავიდნენ სახლში რომ მივიდნენ, თითქმის ყველა დაფიქრდა ამ ამბავზე და ყველასთვის მიუღებელი იყო ეს აქციელი, მაგრამ იმ წამს არავინ არაფერი არ თქვა, იმიტომ რომ ეგონათ, რომ მხარდაჭერა არ იქნებოდა სხვა ბავშვების მხრიდან. მივედი მასწავლებელთან და ძალიან დიდი წინასწარშედგენილი ტექსტი მქონდა ამ ყველაფერზე, რომელიც მეგონა რომ იმოქმედებდა. მივედი საუბარი დავიწყე და პირველივე წინადადებაზე შემაწყვეტინა და ჩხუბი დამიწყო. და ამაზე, იმიტომ რომ პატარა ვიყავი და არ შემეძლო ამხელა რეაქციასთან გამკლავება მასწავლებლის მხრიდან თავი ჩავხარე და უკვე მზად ვიყავი, რომ ეს მარცხი მიმეყო ერთგვარად და ნუ სწორედ ამ მომენტში ჩემმა კლასელებმა მხარი დამიჭირეს. და ჩემი კლასელების მშობლების და დამრიგებლის ზეწოლით, რა თქმა უნდა, საბოლოოდ ეს ბავშვი ღია გაკვეთილზე დაუშვეს. ეს იყო ჩემი მეორე გაკვეთილი ლიდერობაზე. რომ უმეტეს შემთხვევაში, როცა რამე ხდება, ხალხის უმეტესობა მიცის რა არის სწორი საქციელი და რა არის არასწორი საქციელი. მაგრამ შიშიდან გამომდინარე უმეტესობა
ბუნტის შემთხვევაში არავინ არაფერს არ ამბობს. ლიდერობა არის სწორედ ის, რომ იყო ის ფიცგი. არა აუცილებელი, რომ რაღაც ქცევა ბოლომდე გააკონტროლო და ყველა ნაბიჯზე მიყვე ადამიანს. ლიდერობა არის სწორედ ის, რომ ადამიანს უბიძგო სწორი გადაწყვეტილებისკენ და მერე ენდო, რომ დანარჩენს თვითონ იზამენ. ლიდერობა და უფროსობა ხშირად ერთმანეთთან პირდაპირ არის დაკავშირებული, რომ რაღაც ძალაუფლება და ლიდერობა. როცა ხშირად ლიდერობა არის ყველაზე ჩუმი და ყველაზე ყოველდღიური მომენტები. ლიდერობა შეიძლება ისეთივე ყოველდღიური, როგორც იყოს, როგორც დაუშვათ ბავშვი, რომელიც პრეზენტაციის დროს ცდილობს, რომ ყველა მონაწილის აზრი გაიგოს და გაითვალისწინოს. რატო არის ახლა ეს მნიშვნელოვანი რაღაც ამ კონტექსტში? იმიტომ რომ ყველა სკოლა, ყველა კლასი გარკვეულწილად ქალაქს გავს. და ყველა ქალაქს სჭირდება ადამიანები, რომლებიც ხვებს უსმენენ, ამხნევებენ და ცდილობენ, რომ გზა გაუნათონ ერთგვარად. ამიტომ დღეს ამ სიტყვიდან რამეს თუ გაიტანთ, მინდა იყოს ის, რომ ეცადოთ იყოთ ის ადამიანი, ვინც სხვას გზას უნათებს. და ამით ჩემი სიტყვა დამთავრდება აქ და დაიწყება თქვენი ლიდერობა.